გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით, უახლოეს დღეებში კახეთის რეგიონში მშრალი ამინდია ნავარაუდევი. 17 აპრილიდან მნიშვნელოვნად დათბება ჰაერის ტემპერატურა დღისით 20-21, ღამით კი 10-13 გრადუსს მიაღწევს. უნალექო ამინდი მომდევნო დღეებშიც შენარჩუნდება. გამოიდარევს მთელ საქართველოში, ნუ ნალექები შეწყდება. ღამით ამ საღამო ცოტა ეგრილება, მაგრამ ხვალიდან უკვე ტემპერატურის მატებაა მოსალოდნელი თქვენს რეგიონშიც და ყველგან. ხვალ მაღალი ტემპერატურა იქნება დაახლოებით 16-დან 20 გრადუსამდე და შეიძლება მეტიც იყოს. 18-ში შეიძლება მოიყურობლოს ნისლი იყოს, მაგრამ ისეთი არაფერი სერიოზული. შენარჩუნდება ეს მაღალი ტემპერატურა. თითქმის საღამო 19-20-ის ღამე უნალექოა ყველგან მთელ საქართველოში და მათ შორის კახეთის რეგიონშიც. და 20-შიც დღის განმავლობაში არაფერი ისეთი არაა მოსალოდნელი, ტემპერატურა კიდევ მატებას განიცდის 20 გრადუსამდე, 20-21 გრადუსამდე და აი შესაძლებელია იქ 21-ში რაღაცა დღისით ან დღის ბოლოს იყოს და დღის პირველი ნახევარი შედარებით უნალექო ჩაიაროს კახეთის რეგიონში.